მოგესალმებით, ქალბატონებო, ვიწყებთ საქართველოს პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის მორიგ ხდომას. დღის წესრიგში გვაქვს ორი საკითხი. კვორუმი გვაქვს, დღის წესრიგთან დაკავშირებით რაიმე შენიშვნები ხო არა გაქვთ? გთხოვთ დავამტკიცოთ. დიდი მადლობა. მაშინ გადავდივართ პირველ საკითხზე. ეს არის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მიერ წარმოდგენილი საქართველოს 2025 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების 6 თვის მიმოხილვა. მომხსენებელი გვყავს როგორც მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი გიორგი კაკაურიძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ჩვენთან ბრძანდებით. გისმენთ. დიდი მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ინფორმაციას 2025 წლის ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით 6 თვის მიმოხილვას და რა თქმა უნდა მოგახსენებთ ძირითად მაჩვენებლებს, შემდგომში როგორც ყოველთვის თუ კითხვები იქნება, რა თქმა უნდა მზად ვართ თქვენს კითხვებს უპასუხო. დავიწყებ ეკონომიკური პარამეტრებით. ჩვენ მოგახსენებათ ბიუჯეტი დაგეგმილი გვაქვს 6%-იანი ეკონომიკური ზრდის პროგნოზით. ჩვენ 6 თვის მონაცემებით ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი შეადგენს 8.3%-ს. ანუ 7 თვის მაჩვენებელიც არის უკვე გამოქვეყნებული და 8%-ია. შესაბამისად, უფრო მაღალია ეკონომიკური ტენდენციები, ვიდრე ეს ბიუჯეტით დაგეგმვის დროს იყო გათვალისწინებული და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე შემოშინებით მაღალი ტემპი შენარჩუნდება და 6%-ზე მაღალ ზრდას მივიღებთ, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ბიუჯეტის გადახედვას ამ პარამეტრების მიხედვით არ ვცდილობთ და უკვე ახალ ბიუჯეტთან ერთად შევეცდებით პროგნოზებიც განახდეს. რაც შეეხება ინფლაციის მაჩვენებელს, ინფლაციამ ივნისში წინა წლის ივნისთან შედარებით 4% შეადგინა, თუმცა თუ ნახავთ საშუალო ინფლაციის მაჩვენებელს, მისი მონაცემი შეადგენს 2.1%-ს. რაც შეეხება საგარეო სექტორს, რომელიც რა თქმა უნდა მოქმედებს ჩვენს ეკონომიკურ პარამეტრებზე, საგარეო ვაჭრობით დავიწყებ. საგარეო სავაჭრო ბრუნვამ შეადგინა 6 თვეში 11.934 მილიონი დოლარი, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით არის 12.8%-ით მეტი. აქედან ექსპორტი იყო 3.235 მილიონ დოლარამდე, 13.7%-ით მეტი, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი შეადგენს 8.607 მილიონ დოლარს და ეს 12.4%-ით მეტია. სავაჭრო პარტნიორების კუთხით ყველაზე დიდი წილი უჭირავს ევროკავშირს და 20.9%-ია, შემდეგ მოდის თურქეთი 12.3%-ით, აშშ 11.1%-ით, რუსეთი 10.7%-ით და ჩინეთი 8.8%-ით. საგარეო სექტორის სხვა მიმართულებებს რაც შეეხება, არის ტურიზმი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი და ტურიზმის კუთხით გვაქვს პირველ ნახევარში ვიზიტების რაოდენობა იყო ჯამური ვიზიტების რაოდენობა 2.800.000 ვიზიტორი, აქედან უშუალოდ ტურისტული ვიზიტების რაოდენობა შეადგინდა 2.688.000, რაც არის წინა წლის მაჩვენებელზე უკაცრავად 2.270.000, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 6.9%-ით მეტია, ხოლო რაც შეეხება ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს, ჩვენ წლის პირველ ნახევარში მივიღეთ 1.971 მილიონი დოლარი ჩვენ ამ ქვეყნის ეკონომიკამ, რაც 3.8%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. ფულადი გზავნილების კუთხით მოგახსენებათ გასული ბოლო 2 წლის განმავლობაში კლება ქონდა ფულადი გზავნილებში 22-23 წლის პირველ ნახევარში იყო ერთჯერადი გადმორიცხვები გარკვეულწილად ძირითადად რუსეთიდან და ასევე სხვა ქვეყნებიდან, რომელიც 23 წლის მეორე ნახევრიდან დაიწყო კლება, 24-ში ეს კლების მაჩვენებელი ყოველთვიური იყო და უკვე დასტაბილურდა ჩვენ ახლა წელს პირველ 6 თვეში დაგვაქვს 2.8%-ით და 1.524 მილიონი დოლარია მიღებული ფულადი გზავნილების, წმინდა ფულადი გზავნილების სახით. აშშ გაზრდილი 21%-ზე მეტით, იტალია 6.9%, რუსეთიდან არის დაახლოებით 35%-იანი კლება, გერმანიიდან 20%-ამდე აზრდა და საბერძნეთიდანაც 10%-ზე მეტია ზრდის მაჩვენებელი. რაც შეეხება უშუალოდ ბიუჯეტის შესრულების კუთხით, მოგახსენებთ ნაერთი ბიუჯეტის რამდენიმე მნიშვნელოვან პარამეტრზე, გადასახადების ნაწილში ჩვენ მოგახსენებათ
შესრულება გვაქვს 100%-ზე მაღალი იყო 12 მილიარდ 397 მილიონი ლარი იყო მობილიზებული წლის პირველ ნახევარში, რაც დაგეგმილ მაჩვენებლის მიმართებაში 100.9%-ია, ხოლო წლიურ გეგმას თუ შევადარებთ 59%-ს შეადგენს. ამავე პერიოდში დღეს დაბრუნების მაჩვენებელმა შეადგინა 1.278 მილიონი ლარამდე, რაც გაზრდილი მაჩვენებელია ესეც და მოლოდინი გვაქვს რომ დაახლოებით 2.7 მილიონი ლარს გადააჭარბებს 2.8 მილიონი ლარამდე მიაღწევს დღეს დაბრუნება წლის ბოლომდე. გრანტების ნაწილში შესრულება გვაქვს 130.7 მილიონი ლარი, ანუ 124%-ზე მეტია წლიურ გეგმასთან მიმართებაში, 6 თვის გეგმასთან მიმართებაში და წლიურ გეგმასთან მიმართებაში არის 45%. სხვა შემოსავლების ნაწილში მიღებული გვაქვს ნაერთ ბიუჯეტში 1.5 მილიონი ლარი, რაც 115%-ამდეა ესეც დაგეგმილი მაჩვენებლის და 72%-ს აჭარბებს წლიურ გეგმასთან მიმართებაში. პრივატიზაციიდანაც გადაჭარბებით აქვს მიღებული 331 მილიონი ლარია პრივატიზაციიდან მიღებული 118%-ია შესრულების მაჩვენებელი და ასევე სესხების დაბრუნებაც 153%-ია და 153%-ია 6 თვის გეგმასთან მიმართებაში, ხოლო წლიურ გეგმას თუ შევადარებთ 62%-ს აჭარბებს. რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტის ნაწილში, აქაც შესრულების მაჩვენებლები საკმაოდ კარგია. შემოსავლების საპროგნოზო მაჩვენებელი ჯამურად განსაზღვრულია წლიურად 23 მილიარდ 425 მილიონი ლარამდე, აქედან 6 თვეში დაგეგმილი იყო 11 მილიარდ 780 მილიონი ლარი და 6 თვის საპროგნოზო მიღებული გვაქვს 11 მილიარდ 780 მილიონი ლარი და წლიურ გეგმასთან მიმართებაში 50.3%-ია, 6 თვის გეგმასთან მიმართებაში 103.8%. აქაც გადასახადების ნაწილში სახელმწიფო ბიუჯეტში ჯამურად დაგეგმილი გვაქვს 21 მილიარდ 885 მილიონი ლარი წლიურად, პირველ ნახევარში მობილიზებული იქნა 10 მილიარდ 534 მილიონი ლარი, რაც 6 თვის გეგმის 100.5%-ია, ხოლო წლიურ გეგმასთან მიმართებაში 48%-ს აჭარბებს. გრანტების კუთხით მობილიზებული გვაქვს სახელმწიფო ბიუჯეტში 128 მილიონი, რაც დაგეგმილი მაჩვენების 113%-ია, სხვა შემოსავლებში განისაზღვრა 1.350 მილიონი იყო წლიური, უკვე 1.118 მილიონი მობილიზებულია და 83%-ამდეა წლიურ გეგმასთან მიმართებაში. ეს გამოწვეულია იმ გარემოებით, რომ ეროვნული ბანკის მოგება უფრო მაღალი იყო გასულ წელს, ვიდრე ჩვენ ბიუჯეტით ჰქონდა პროგნოზირებული და შესაბამისად ეს თანხა უკვე რაც დივიდენდის სახით მივიღეთ ეროვნული ბანკიდან ასახულია სხვა შემოსავლების ნაწილშიც. ასევე შესრულების კუთხით როგორც არაფინანსური აქტივების ხდება, პრივატიზაციის მაჩვენებელი, ასევე სესხების დაბრუნების მაჩვენებლები გადაჭარბებით არის შესრულებული. შესაბამისად, აქ რომელიმე კუთხით შეფერხებას არც 6 თვეში გონია ადგილი და არც წლის ბოლომდე არის მოსალოდნელი, რომ რომელიმე ამ კატეგორიაში ქონდეს ჩამორჩენა. რაც შეეხება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილს, მოგეხსენება ჩვენ ჯამური ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი არის 27 მილიარდ 951 მილიონი ლარი, 6 თვეში ჩვენ ათვისებული გვაქვს 12 მილიარდ 752 მილიონი ლარამდე, ეს არის 93%-ზე მეტი 6 თვის გეგმასთან მიმართებაში, 45%-ამდეა უკვე წლიურ გეგმასთან მიმართებაში, შესაბამისად რაიმე შეფერხებას აქაც არ ველოდებით. მოგახსენებთ რამდენიმე მსხვილი უწყების ბიუჯეტის ნაწილში, ინფრასტრუქტურის სამინისტრო 1.158 მილიონი ლარზე მეტი ათვისებული და 99%-ია, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ნაწილში 90%-ამდეა შესრულება 1.347 მილიონი ლარი, კულტურის და სპორტის ნაწილში არის შესაბამისად 111 მილიონი ლარი და 151 მილიონი ლარი, თავდაცვის სამინისტრო 886 მილიონი ლარი, შინაგან საქმეთა სამინისტრო 672 მილიონი ლარი. რაც შეეხება იმ სამინისტროს, რომელიც ამ კომიტეტის, თქვენი კომიტეტის ყველაზე მეტად ყურადღების ცენტრში, ასე ვიტყოდი, ჯანდაცვის სამინისტრო, სოციალურ საკითხთა სამინისტრო, ჯამში
პერიოდში 8,820 მილიონია მათი ბიუჯეტი წელს, აქედან წლის პირველ ნახევარში ათვისებული იქნა 4,380 მილიონი ლარი, 59,7%-ია წლიური გეგმასთან მიმართებაში და 99,2%-ია უშუალოდ ამ 6 თვის გეგმასთან მიმართებაში. რაც შეეხება უშუალოდ სამინისტროს ფარგლებში პროგრამებს, აქაც შესრულების მაჩვენებლები გვაქვს საკმაოდ კარგი. მოგახსენებთ მსხვილ პროგრამებზე, პირველ რიგში სოციალური პროგრამები, მოსახლეობის სოციალური დაცვის კუთხით ჯამში ათვისებულია 3,328 მილიონი ლარი, 99,8%-ია, მათ შორის პენსიების და ყველა ის სოციალური პროგრამა, რომელიც დაგეგმილია მიდის გეგმის მიხედვით, რაც შეეხება ჯანდაცვის პროგრამების ნაწილში 1,27 მილიონი ლარია წლის პირველ ნახევარში ათვისებული, აქაც 98,2%-ია შესრულების მაჩვენებელი და ყველაზე მსხვილი პროგრამა აქ მოგეხსენებათ არის საყოველთაო ჯანდაცვა, 745 მილიონი ლარია ათვისებული და 97%-ზე მეტია შესრულების მაჩვენებელი აქაც. ეს არის ძირითადი პარამეტრები, რა თქმა უნდა, როგორც ჯანდაცვის კუთხით, ასევე სხვა სამინისტროებზე, თუ კითხვები არის, რა თქმა უნდა, მზად ვარ გიპასუხოთ. დიდი მადლობა. ბოლო თქვენ ფრაზას დავაზუსტებ, სანამ კითხვები იქნება. კიდევ ერთხელ, ბატონო გიორგი, 1,27 მილიონი არის საყოველთაოს ბიუჯეტი და 700 რაღაც მილიონი უკვე ათვისებულიო და პროცენტი მეტი გამოდის ვიდრე თქვენ. არა, 6 თვის გეგმასთან მიმართებაში გეგმა გაიზარდა 6 თვის, ანუ უფრო მეტი 6 თვის პირველი გეგმა, ვიდრე გაყოფილი 50%-ზე. შესაბამისად 6 თვის გეგმა რაც იყო, იმასთან მიმართებაში არის დაახლოებით 97,5%, უშუალოდ მოსახლეობის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, 764 მილიონი იყო დაზუსტებული გეგმა და 755 მილიონია ათვისება და წლიური გეგმა იყო 1,220 მილიონი, თუმცა სხვადასხვა ეკონომიებიდან ფიქრობთ ეს გეგმაც გაიზრდება, ეს ერთად გამოიწვია იმან, რომ დრო შემცირდა მოგეხსენებათ გადახდების, შესაბამისად უფრო მალე ხდება გადახდა და ის გარკვეული 2-თვიანი, 3-თვიანი დაშორება ნელ-ნელა მისი შემცირება მოხდება და ამიტომ უფრო მეტი დაიხარჯება წელს და ეკონომიებს მიმართავთ ამ მიმართულებით, ვიდრე ეს თავდაპირველად იყო დაგეგმილი. დიდი მადლობა. გისმენთ, ბატონო ვლადიმერ. ჯერ ყველას მოგესალმებით, გისურვებთ მშვიდობას პირველ რიგში და ყველას ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტურ ყველა წევრს უსურვებ ჯანმრთელობას და პირადი მიზნების შესრულებას წარმატებულად. ეხლა ის ზოგად პარამეტრები ცნობილია და კარგად არის ქვეყანა როგორც შემოსავლებში, ხარჯებში ამას აბალანსებს. ერთი პროგრამებში რო ჩავიხედე, ერთი მოხდა თვალში, იმიტომ რომ ყველგან კარგი ციფრები გვაქვს, ზოგ 106%, 100%, 99 და ერთი პროგრამა გვაქვს შიდა, არ ვიცი, გიორგი შენდაგის შემოძვირფასო შეკითხა თუ სამინისტროს მოკლედ პასუხი მინდა. დიაბეტის მართვაში ჩამორჩენა ისეთი 78%. ეს დიაბეტიანი პაციენტები შეგვიმცირდა თუ რა დიაბეტი თესობლოში იზრდება და ჩვენ როგორ მოვიქეცით, რატო გვაქვს ეს ჩამორჩენა? ეს მაინტერესებს. ამაზე თუ შეგიძლია შენ მითხრა თუ არა სამინისტროს აგიდან მივაწვდ და წერილობით მომწერონ რა პრობლემა აქვს თან გვაქვს საქმე. მადლობთ. კიდე შეკითხვები? დიახ, ბატონო ირმა. მოგესალმებით. გავაგრძელებ ბატონი ლადოს თემას. მშვიდობა მოგვცეს ღმერთმა. სრულიად საქართველოს. ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ამ შესანიშნავი ციფრების მოწოდებისთვის, ინფორმაციის მოწოდებისთვის. უბრალოდ მე შეკითხვა კი არ მაქვს, მე მაქვს თქვენთან თხოვნა, ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობისთვის უფრო ზუსტი ინფორმაციის ცოდნას დღევანდელი ბიუჯეტის გაზრდის გათვალისწინებით საგარეო ვალის დაფარვის ნაწილი და თუ შეიძლება რომ უფრო მკვეთრად გამოვყოთ ეს პუნქტი, რამდენი გქონდა ვალი და რამდენი დავფარეთ. დიდი მადლობა. მადლობა, კაბოტანორიმა. მეც შეგეკითხებით ბატონო გიორგი, თუ შეიძლება თქვენ აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ სესხების დაბრუნებით, რაც ქალბატონმა ირმა ბრძანა 150%-ით გაიზარდა. ჩვენ ასევე ვიცით სების მონაცემები, სადაც ძალიან მნიშვნელოვნად შეივსო ქვეყნის მარაგები საქართველოს ეროვნულ ბანკში. ამავე დროს ჩვენ ვხედავთ, რომ თითქმის 124%-ით ბრძანეთ თქვენ გრანტების შესრულება ამ 6 თვის ანგარიშში. მინდა მათ შორის პარალელი გავავლო და ერთმანეთს დაუკავშირო ეს ყველაფერი როგორ არის და
კიდევ ერთხელ გავუსვამ ხას ხალბატონ ირმას შეკითხვას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობა ჩვენ გვახსოვს 61%-დან 38%-მდე ვიყავით ჩამოსული საგარეო ვალებში და აი ამ კონტექსტში, აი ამ ციფრებით თქვენ უფრო სწორ და ზუსტ პასუხს გავხსენებთ, როგორი პარალელი გავავლოთ. ასევე მინდა დავამატო, დაგროვებით პენსიასთან დაკავშირებით ჩვენ კომიტეტზე არაერთხელ ვისმენთ ამ მონაცემებს და ვიცით, რომ უკვე ჩვენი მოსახლეობის 1,600,000 და რაოდენობა იმ ადამიანის, ვისაც დაგროვებითი პენსია გააჩნია. ბორდთან ერთად არაერთხელ გვისაუბრია და მნიშვნელოვანი მითითებები აქვთ, რომ სად მოხდეს ამ თანხების ინვესტიცია. თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს, რათა მეტი სარგებელი ნახოს იმ ადამიანებმა, ვინც ენდობა დაგროვებით პენსიას და ნამდვილად კანონიერად და სწორად აკეთებენ ამას. გვინდა თქვენი, როგორც გამოცდილი ეკონომისტის ამ მხრივ გვითხრათ, რა მონაცემები გვაქვს და რა მითითებებს მოგცემდით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა შეკითხვებისთვის. დიაბეტთან მიმართებაში პაციენტების რაოდენობის შემცირება ნამდვილად არ არის, უბრალოდ არის რომ გარკვეულწილად მარაგები მედიკამენტების შეძენის თემაც არის, რომელიც მარაგები კეთდება ხოლმე და შესაბამისად ზუსტად მოწოდების ვადების რომ შეფერხება არ შეიქმნას ამ მედიკამენტებს უფრო ადრე ხდება ხოლმე მარაგების შეძენა. შესაბამისად გარკვეული მარაგები იყო გასული წლის ბოლოს შეძენილი და ამიტომ წელწლის პირველ ნახევარში არ გახდა საჭირო შესაბამის თანხის დაფარვა. ზოგადად რაც დაგეგმილი გვაქვს ამ პროგრამაში შეიძლება მიზერული ეკონომია უკვე შესყიდვების ნაწილში დაждდეს, თორე რაიმე რომ პაციენტების შემცირება და ამ ნაწილში და ნაკლები მჭირდება, ეგ ნამდვილად არ არის. პეტრუ გიორგი, თუ არ ვცდები, მესამე-მეოთხე კვარტალში ხდება ინსულინის და სხვა მეოთხე კვარტალში და ამიტომ იქ ხარჯი გვექნება მეტი ვიდრე პირველ ორ კვარტალში, ხო, ესე მესმის ეს მედიკამენტების შესყიდვის ნაწილში სწორედ ეს არის ხოლმე, რომ წინასწარ ვყიდულობთ მედიკამენტებს, რომ თვეში რომ მივყვეთ, შეიძლება რაღაც რომ თვეში ან მოწოდების პრობლემა შეიქმნას, ამიტომ უფრო ადრე ხდება ხოლმე კიდევ და გარკვეული მარაგი იყო შეძენილი გასული წლის ბოლოს. ანუ დავაზუსტებ, ეს პროცენტები, როდესაც პირველი 6 თვის შესაძლებლობა იქნება ნებისმიერ წელს, ეს ციფრი იქნება ყოველთვის დაბალი სხვებთან შედარებით. შეიძლება არ იყოს, თუ მოხდება რომ წლის ბოლოს ვერ ვიყიდეთ და იანვარში ვიყიდეთ მაისი-ივნისის მარაგი, მაგ შემთხვევაში შეიძლება იყოს იმ თვეში, იმ კვარტალში სწორად, თუმცა როდესაც ყიდულობ უფრო ადრე, მაგ შემთხვევაში შეიძლება უნდა ანუ მცოცავი გრაფიკია შესყიდვების. დაახლოებით 6 თვით ადრე ხდება შეძენა მარაგის, ვიდრე დადგება საჭიროება. ჩემთვის თავარი არის ამ კითხვის შინაარსი გულისხმობს და ბენეფიციარს რამე პრობლემა ხო არ ექნება ამასთან დაკავშირებით. დანარჩენი ეს ტექნიკური ნაწილია. ზუსტად თავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ბენეფიციარს არ შეიქმნას რაიმე შეფერხება, ამიტომ არის რომ მარაგები უფრო ადრეანად ხდება შევსება მარაგების ვითრე ამის საჭიროება დადგება, როცა უკვე უნდა გაიხარჯოს ეს მარაგები, შესაბამისად ის თუ რომელ კვარტალში რამდენი იქნა ათვისებული, მაგაზე მნიშვნელოვანი ყოველთვის არის ის თუ რამდენად არის მზად სისტემა იმისათვის, რომ ამ პაციენტებს მოემსახურონ და ამ გულით 100%-იანი მზაობა არსებობს. და ეხლა თქვენ როცა შესყიდვებთან დაკავშირებით ფასი იყო რაღაცა წარმოთქმა ფასის გამო ხარისხმა არ უნდა იზარალოს ეს ყველა ვიცით ხო იმიტომ რომ იყო მე რატო ამბობ ამას რომ როდესაც არის თემები რომლებიც კულუარში უნდა დარჩეს მაგრამ 1 წელი 2 წელი 3 წელი 5 წელი არ მინდა ეს დარჩეს ვინმეს რომ ჩვენ ეს არ ვიცით ყველაფერი კარგად ვიცით ჩვენთან მოდის კარგი ინფორმაცია ამიტომ შესყიდვების დროს იყო ლობირების თემები რომელიც ხარისხით დაბალი იყო იმ ინსულინის თავის შინაარსი მაგრამ ისევ და ისევ მადლობა იმათ, ვინც გადაეღობა ამ საკითხს. ეხლა ჩვენ კორუფციაზე ვლაპარაკობთ მთელი ქვეყანა. და ასეთი ჭვირმანებისგან შეიძლება დიდი კორუფცია მივიღოთ, რომელსაც შეიძლება აზარალოს ადამიანის ჯანმრთელობა. ამიტომ გაფრთხილდეს სულ რომ შეწყნარება არ იქნება ამ შემთხვევაში არავის მხარეს. რამდენადაც ვიცი, უკვე ტენდერი დასრულებულია, გამარჯვებული გამოვლენილია საუკეთესო მსოფლიოში მიღებული კომპანიით და ეთყობა მიწოდებასთან ერთად მოხდება შემდეგ თანხების გადარიცხვა, ხო, ბატონო გიორგი? კი, რა თქმა უნდა, კონტრაქტი შეიძლება დადებული გქონდეს 2 წლიანიც, თუმცა მოწოდებები იყოს ეტაპობრივად და სწორედ მაგას ვაკეთებ, რომ უფრო ადრე ხდება მარაგების შევსება და მოწოდება და ანაზღაურება, ვიდრე საჭიროება დადგება ხოლმე. ხარისხზე, რა თქმა უნდა, მე ხლა არ მაქვს ცოდნა, რომ ხარისხი შევიდე და რომელი პრეპარატი უკეთესია თუ ნაკლებად, ამაში ვერ შევალ, თუმცა ის რაც დაგეგმილია და ის ხარისხი რაც უნდა იყოს, მისი შეძენისთვის, ანუ ფულადი კუთხით შეფერხება არც ყოფილა, არც იქნება და ამ კუთხით სისტემა 100%-ით მზად არის.
რაც შეეხება ვალდებულებების ნაწილში, ჩვენ წლის პირველ ნახევარში 700 მილიონ ლარზე მეტის საბოლოო ჯამში რაც ერთიანად კონკრეტული ვალები როა ჩამოთვალოთ, 700 მილიონ ლარზე მეტი იქნა გასტუმრებული ვალდებულებები, ძირითადად ეს არის 680 მილიონ ლარზე მეტი არის საგარეო ვალდებულებების ნაწილში, ეს არის ის გრაფიკი, რაც გვაქვს და რომელი გრაფიკის მიხედვითაც ვიხდით საგარეო ვალდებულებებს და მომდევნო წელს კიდევ უფრო მაღალი იქნება ეს ციფრი. დღეის მდგომარეობით ჩვენ ზოგადად 60%-იან ზღვარზე ვიყავით, ჩამოვედით 38%-ზე, გასულ წელს დაახლოებით 36%-მდე ჩამოვედით, წელს დაგეგმილია რომ 36%-ზე დაბლა ვიქნებით, თუმცა 6 თვის მდგომარეობით მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში 35%-ზე დაბლა ვართ უკვე ჩამოსულები, წლის ბოლოდ ალბათ 35%-ს ოდნავ ავწდებით, თუმცა დაახლოებით მაგ ფარგლებში ვიქნებით. თუმცა ვალის დაფარვა და სესხების დაბრუნება, რაც ახსენეთ, სესხების დაბრუნება აბსოლუტურად სხვა მაჩვენებელია, პირდაპირ კავშირი ამას არ აქვს, ვინაიდან სესხების დაბრუნება არის ეს უკვე ჩვენ რო ვისესხებდით და ჩვენი გადასესხებული სესხების უკან დაბრუნება. ძირითადად ეს არის სახელმწიფო კომპანიები, რომელზეც გადასესხებული იყო და კომპანიები ამ სესხების ამ ინფრასტრუქტურას განხორციელების შემდეგ შესაბამისი თავიანთი შემოსავლებიდან ხდება ამ სესხების დაბრუნება და რაც დაგეგმილი გვაქვს იმაზე მეტი, ვინაიდან ასეთ კომპანიას რაიმე შეფერხება არ ქონია წელს და რაც დაგეგმილი გვაქვს გრაფიკის მიხედვით ნიხდიან როგორც წესი ჩვენ გარკვეულ დაშვებებს ვაკეთებთ ხოლმე რომელიმე კომპანია შეიძლება არ ქონდეს იმ სათანადო მოგება ამის დასაფარავად, ამიტომ გარკვეულწილად თავის გადაზღვეულია ხოლმე სესხების დაბრუნების მაჩვენებელი, თუმცა წელს რაც დაგეგმილი გრაფიკი იყო და რაც ევალებოდა კომპანიებს ამის გადახდა, შესაბამისად არის მთლიანად შესრულებული. ზოგადად ვალდებულებებზე რო ვისაუბრო, ვალდებულებების ნაწილში რა თქმა უნდა ჩვენ ნომინალურ ციფრებში დაგვექნება ყოველთვის, ვინაიდან ეკონომიკის დასთან ერთად ჩვენ იმ საჭიროებებისთვის, რაც ჩვენ ინფრასტრუქტურას და სხვა მიმართულებებს ძირითადად ჩვენი სესხები მაინც უფრო ინფრასტრუქტურას უკავშირდება, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, როგორც გზებში წყალი და ასე შემდეგ, ბევრი მიმართულებით სამწუხაროდ ჯერ კიდევ დიდი მოცულობის ინვესტიციებია განსახორციელებელი. ჩვენ ყოველთვის გვექნება მზარდი ნომინალურ გამოხატულებაში, თუმცა მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში იქნება კლებადი და ანუ ჩვენი ეკონომიკისთვის იქნება უფრო დაბალი ტვირთი ამ ვალის როგორც დაფარვა ვალის მოცულობა მთლიანად, ასევე მისი მომსახურების ნაწილიც. ვალთან მიმართებაში ასევე ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია აღსანიშნავი, ჩვენ დაახლოებით მთლიან ვალში 80% ქონდა საგარეო ვალი, ჩვენ 2022 წლიდან რაც სტრატეგიას ვაქვეყნებთ და ამ ვალის მართვის სტრატეგიას და მივყვებით უკვე 78% ჩამოვდით და გვინდა რომ რაღაც მომდევნო 3 წლიან პერიოდში 75%-ზე ჩამოვიდეს საგარეო ვალის წილი მთლიან ვალთან მიმართებაში და შემდგომში ეს უკვე კიდე ახალი ბენჩმარკი არ ვიყოთ ასე ვთქვათ, რომ გავაუმჯობესოთ. აი ამ საგარეო ვალთან დაკავშირებით მე რომ აქ მოვდიოდი დღეს დილით საჯარო ინფორმაციას გავეცანი და მინდა თქვენგან დადასტურება ან კორექტირება ამ მონაცემების. ეხლა მე პრესას აქ თავის ვალდებულებას ზოგჯერ კარგი ინფორმაცია გაავრცელო, ზოგი ცუდი ინფორმაცია და ეხლა მე მაგათ შევუმოწმებ საქმიანობას, მაგრამ ამ ინფორმაციის დადასტურება მე ვიცი საგარეო ვალის მიმართ ეს კონსოლიდირებული ცილზეა ლაპარაკი, მაგრამ პერსონალურად არის გამოყოფილი იქ რუსეთის მიმართ ვალი საქართველოს რუსეთთან ვალი მთლიანად გაანოლავო, ასეთი ციფრი, ასეთი ტექსტი წავიკითხე და ეს რამდენად შესაძლებელია რომ ეს თქვენ მე დამიდასტუროთ ან უარყოთ, ეს მინდა რომ საჯაროდ იყოს ჩვენი მოსახლეობის ცნობილი და თქვენ პროფესიონალი ხართ ამ დარგის. მადლობთ. დიახ, ნამდვილად ასეა. 2025 წლის სექტემბერში იყო გრაფიკით განსაზღვრული ბოლო გადახდა და დიდი თანხა აღარ იყო დარჩენილი და ეს თანხა გადარიცხულია და რუსეთის მიმართ რაც ვალდებულებები ჰქონდა აღებული, ეს არის დაახლოებით 90-იან წლებში აღებული ვალდებულებები, ზოგი ფულადი სახზე, ზოგი სხვადასხვა არაფულადი სახით შემოსული საქონლის რაც ვალში იყო აღიარებული, ეს იყო 2020 წელს პარიზის კლუბით მოხდა შეთანხმება და გრაფიკი როგორ უნდა დაფარული იყო და წელს უკვე სექტემბერში ეს თანხა სრულად იქნა დაფარული. შეკითხვები? კარგი, მაშინ მივიღოთ ინფორმაციის სახით დადებითად შევაფასოთ, რა თქმა უნდა, ბიუჯეტის შესრულების 6 თვის გეგმა და
და თქვენ ისნებართ თუ შეიძლება მეორე საკითხი გვაქვს სამუშაო ჯგუფთან დაკავშირებით, რომლის მონაწილეს თქვენ იქნებით და სულ რაღაც რამოდენიმე წუთს წაგართვეთ ბატონო გიორგი კიდე რომ კომიტეტთან ერთად განვიხილოთ. მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ, მოგეხსენებათ სამუშაო ჯგუფი მუშაობდა ჯანდაცვის კომიტეტში, რომელიც ეხებოდა კომპენსაციებს და საპენსიო გადაანგარიშებებს, ამიტომ 2024 წლის მაისიდან სახელმწიფო კომპენსაციისა და სახელმწიფო აკადემიური სტიპენდიის შესახებ საქართველოს კანონში შეტანილი ცვლილებების საფუძველზე განხორციელდა სახელმწიფო კომპენსაციის ზედაზღვის განსაზღვრა და კომპენსაციის ოდენობის გაზრდა. თუმცა კომპენსაციის მიმღებთა სააღრიცხვო ბაზის მიხედვით გამოიკვეთა რამდენიმე კატეგორია, როგორც ჩვენ გავარკვიეთ, ეს არის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგანგებო ლეგიონიდან, ასევე საბაჟო და საგადასახადო დეპარტამენტიდან დათხოვნილი სპეციალური წოდების მქონე პირები და მარჩენალ დაკარგული პირები, რომელთაც კომპენსაცია, ანუ იგივე პენსია დანიშნული აქვთ 2006 წლამდე არსებული წესები და პირობები და კანონში განხორციელებული ცვლილებების შემდეგ მათ კომპენსაცია არ გადაუანგარიშდათ. სამუშაო ჯგუფის ფარგლებში შესაბამის სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლების აქტიური მონაწილეობით და ბატონი გიორგიც აქტიურად ისევე როგორც კომიტეტის თითოეული წევრი მონაწილეობით რამოდენიმე განხილვა ჰქონდა გამართული შეხვედრების შემდეგ მიზანშეწონილად ჩაითვალა შესაბამის კანონში ცვლილებების განხორციელების გზით აღნიშნული კატეგორიების პირებისათვის დანიშნული სახელმწიფო კომპენსაციის ოდენობის გადაანგარიშება. შედეგად აღნიშნული კატეგორიის პირებისათვის სულ შეეხება დაახლოებით 75 პირს, ესე შევთანხმდით, როდესაც დავითვალეთ კომიტეტზე თქვენთან ერთად, დანიშნული სახელმწიფო კომპენსაციის ოდენობის გადაანგარიშების მიზნით მომზადდება შესაბამისი ცვლილებების პროექტი და წარედგინება პარლამენტს განსახილველად. ალბათ ეს ინფორმაცია, რომელიც შეჯერებული იყო ჩვენ სამუშაო ჯგუფში, რა თქმა უნდა, მისაღებია თითო ადამიანისთვისაც, უმნიშვნელოვანია ეს ერთი იქნება 75 თუ 75-750 ჩვენს მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მთავარი უნდა იყოს სოციალური სამართალი, რომელიც ჩვენი ხელისუფლება წლებია ვახორციელებთ და გავაგრძელებთ ესე, ამიტომ ამ 75 პირსაც, რა თქმა უნდა, კომპენსაცია გადავანგარიშდებათ. შეკითხვები ამ საკითხთან ხო არა გაქვთ, ან ხორაფერი შესვლა ფინანსთა სამინისტროში, ბატონო გიორგი. დიდი მადლობა. თუ შეკითხვები არ აქვს, კომიტეტის თობა დასრულებული. ამას არ ჭირდება.